Είμαι στο Μαρία. Καχαμπέρα ριστάω. Χάτουαρι, δεν θα λένε σαν ίντερεσο ανταμία. Λουλή περσονάλουρη, γάμου φαίνα και ανήσω έτσι γαμπάτουμιση. Ότι αμήτη τα ουίτσχοτ. Ότι θα σάμψε κοντά, λουλή περσονάλουρη γάμου φαίνα. Αγωρία με τσεβικό. Καμάρτιο, γιατί μου έχεις αρμεβί, τχωρή μαγούρου πέσιμη. Έχεις αρμεβί, πειδή μάτρωβα μου, τσεβις τουίς. Αλλά πτχέ. Αι, μόντι τέσσερ τχω άτρα. Αι, χω βίγα σας εγώ νεβαρο, μπούλιλι μακτέλι γάμου πένε, βέτα είχα βαμπάτουνζε. Οζάχωτη, οζάτη τελειά, πουντζίσου εις χελί αρμόμι κίτη. Δεν τα ούτσχε ούτχε χούτι τσλίς, σάμι τσλίς τσινά εις χάτωα. Μην με σρώ έτω χούτι τσλίς τσι, τσέμ τσι σρώ, πουντς χέρς μόγι, δα ούτα χάτωας δα ήτσχε γάμι τσινε βότα. Ρω έτω χαρό, περσόναλ ουργάμου πίνες γράκετε, που άμαζε ράντα με μάρτε βότα χωίτσι τα. Ρω έτω χαρό, πάτουμ σίκνε μα σένι πίρουελι. Έτσι ρά έκνε μου, αι, ρογορίς γαπαρίτε, εσείς μάρσιτς ρο βερδά έτσι. Μόχτα, αι, χωχέτα το, έλα περισσρούντο. Χωτούμψα, έτσι χωέτα κόντα τχάτω, όσταν τώρα άντρε χωχάτα ότι. Ρόχα, άρα πέσα, χωχάτα ότι, έσε συστηματί ούρα τάρα, έσε μάσχτα που ούρα τάρα, ρο. Ορτσε έτσι, έτσι, ορμουζάτσε με την αχάτη μάκρη, δάκετε πολύ, βέβριτς γάσχοιστά, νοσέ ειτζίνες, δάρα γατσέβιδα. Ну хата ты ханикит гавачукевди ханакит гамовачукевди ძირითადად анимацияზე მუშაობდი მაინც არ ვეშვებოდი მაგრამ აი როგორც ეგეთი ფერწერა და რაღაცა რომ ძირითად საქმიანობა მაინც შენ თქვენ იყო ხატრობა მუთა ხო საქმიანობა იცით როგორა ერთმა მითხრა შეხო ხატვარი ხარ და ვეუბნები ხატვარი არა ვარ ხატვარი იცით ვინ არის ვისაც ფუნჯი უკავია და ხატავს ყოველ დღე და მისი ძირითადი საქმიანობა არის ხატვა ის რომ მე ერთრაბო კარგი ხატვა ვიცი ეს არნიშნავს რომ მე ხატვარი ვარ ხატვარი და აი ხატვარი შეიძლება ითქვას რომ 4 წლის წინ გავხდით და ვიცი ხატვა ხო თუმცა ესე არის და ძირითადად საქმიანობა მაინც ну მაინც ხატვაზეა ხო აგებული სხვა არაფერი არ მიკეთებია და ერთხელ ჯარში ვიყავი და ეგ იყო ძირითადი საქმიანობა სერია გუშინ ნახატების რომელიც გამოიტანე ბათუმში გამოფენაზე პრაქტიკულად ასე თქვა გლობალურ მოვლენებს ეხებოდა მუსიკის სფეროში და არტისტებს, რომლებმაც შენზე ალბათ ძალიან დიდი გავლენა იქონიეს და შენზე, როგორც იმ თაობის წარმომადგენელზე და არა მხოლოდ შენზე, თავის თაობაზე და დღემდე. რატო გადაწყვიტე, რა კვეთა გაქვს ესეთი მკაფიო მუსიკასთან, იმიტომ რომ ეს იყო პრაქტიკულად მუსიკალური საღამო ფერწერაში წარმოდგენილი. Да, ყველა артисти, ვინც პორტრეტების სახით იყო გუშინ ექსპოზიციაში, ყველა არის მუსიკოსი. ყველა არის დიდი მუსიკოსი. მითით როგორი მომენტია, აი შეიძლება ითქვას, რომ მუსიკამ დაუდო შენ შემთხვევაში საფუძველი ხატრობას. არა, ეგრევე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ შეიძლება, აი ნებისმიერ ეხლა ხატვას რო გითხოთ, ყველა გეტყვით, რომ ბავშვობიდან ხატავ. Да. ყარაცხელია რა, არ ხატავ და ბავშვობაში. ბავშვობაში ყველა ხატავ. აი ჩემი ხატვა დაიწყო დაუშვათ სერიოზულად რაზეც ქვია ალბათ 15-17 წლის ასაკში პრო ისეთ პედაგოგებთან ვიარი და ისეთი რაღაც ქონდა რომ კი მუსიკაც უფრო ადრე დაიწყო მაგრამ რაღაცები გადაკვეთა ერთხელ ესეთი რამე ვთქვი რომ ხატვა უკვე ვიცი კარგი შესწავლილი მაგ ძალიან ბევრი რამე და აი თელ ჩემ ამ შემოქმედებას გავცვლიდი მეთქი რომ სამი აკორდი მესწავლა გიტარას იმდენად ვიყავი აი ამ მუსიკაში ჩაფლული ამ როკებ როკ მუსიკოსებთან და რაღაცა და მე მივხვდი რომ არა იმათ თავიანთი გზა აქვს და მე ჩემი გზა მაგ და ამას წინათ სიუჟეტში ვთქვი რომ ერთმანეთი გადამიკვეთა ამ ორმა აი ორ აი ამ ხელოვნებამ რა და ესეთი რაღაცაა რომ მე მუსიკა მე მემსახურება ანუ მე ვისმენ და სიამოვნებას ვიღებ და მე სხვას ვემსახურები ანუ ჩემ ნახატები სხვა ტკვება ხო და აი ეს მაინც ერთად არის შეწული რაც შეეხება აი შენ კითხვას ხო იმ პერიოდში არა, აი დედაჩემი დაუშვათ რამეს რო ყიდულობდა არა, გარბოდი გავცვლიდი ხან დისკებში, ხან პლაკატებში და ეგეთ რაღაცებში. და აი ეხა ვიფიქრე რომ ის ბავშვობის ის აი სათაურიც ქვია არა, უკან ესა ნათელ მომავალში რომ გადახვდი და ის პორტრეტები კი არ უნდა იყიდო, არ უნდა შენ შექმნა რა. ეხა რაც მე მიხატია, რაც აქ გამოფინე, ყველა არ არის ჩემი კუმირი, ზოგი საინტერესო პიროვნება არც უსმენ. დღეს თუნდაც მერილი მენსონს საერთოდ აღარ უსმენ. მაგრამ აი საინტერესო პიროვნება რა როგორ ეპოქალური პიროვნება მაინც ხო და რა არის ცოტა ხა სპეციალურად მაგათ გვარები არ მივაწერი მაგრამ ისეთი ხალხი მოვიდა რომელიც არ იცის და შეხედოს როგორც პორტრეტები და ფერწერა და არა როგორც ეს როგ ვარსკვლავი მაგალითად და მოვიდა ისეთი ხალხი რომელიც
აი ისეთი ვიღაცები იცინეს გამიკვირდა ხო როლანდ ჰოვარდი და ბლიქსად და ეგეთი რაღაცები და აი ძალიან მე თვითონაც გამიკვირდა და აღფრთოვანებული ვიყავი ამით. როგორ იყო შენი ბავშვობა? ძალიან განზოგადებული კითხვა, როგორ გახსენდება? აი არ ვიცი რა. Ну, აი როგორც ყველა ჩვეულებრივი, მაგრამ მაინც აი რა არის, იცით აი როგორც ეგეთი პიროვნება მე აი რო არიან აი დაუშვათ ჰოროსკოპების რაღაცების არ ამწავს. მაგრამ რო კითხულობ ჩემ ჰოროსკოპს, მერწყულს, ხო, ერთ-ერთი შემთხვევაა რა, რაღაც ყველაფერში განსხვავებული, ყველაფერში უყურმართი, ყველაფერში ის მეოცნები სულ ეგეთი ვიყავი ბავშვობაში. რაღაცა ის არ მომწონდა, ის მინდოდა. ყველასგან განსხვავებული რაღაცა და ამან მოიტანა ისა, რომ მუსიკასაც ეგრე უსმენდი და მე უცებ რა ხდა, აი ჰიპომანია იყო. დიახ. თბილისში შემოვიდა საქართველოს ფოტოშოპის პირველი აქედან მოდიოდა ვინილი ფირფიტები მოდიოდა ბათუმი და თბილისში რა უნდა და გემიდან ჩამოკონდა პირველი აი ეს მაინც ევროპული ქალაქი ეს არის ხო და მე ქუთაისი და ბოლოს თბილისი იყო ჩვენთვის ხო და აი ეს ისენი ხო და უცებ აი ამ ფონზე გამოჩნდა პანკი რომელიც არავის არ დაინტერესებულა და მე მომიდა რა მომიდა კი რა ისე ავარდი და ისე დაინტერესდა და აი ფით გადავარდი რა რა რეაქცია ჰქონდა ოჯახს ამაზე? საინტერესოა, როდესაც აი ეხლა გეტყვით რა. დედაჩენს რომ მეუტანი შარვას, გავხედი ხოლმე ისე და აქ დააკერე. იცოდა რა კარგად კერვა და აიღებდა გამ არა არა, სხვა ფერი დააკერე. რა, ნუ ესეა. ი დავალ და დააკერებდა რა. ანუ არანაირი სარქონა და წარმოიდგინე იმ პერიოდში, როდესაც რაღაცა ყველაფერი დავარცხნილია და ყველაფერი სტანდარტულია, მოდი შვილი და გეუბნება. მაგრამ ბავშვობა მოდიში მე ვიგულისხმე, ალბათ ძალიან პატარაობა და აი რაც შეეხება ხა 15-16 კი განსხვავებული. ხო და ეს ამის ამასთან დამოკიდებულება იგივე დედის თუნდაც აბსოლუტურად ტოლერანტული იყო. კი, რა თქმა უნდა. შეხოთაშორის ჩემი ძმა იყო ძალიან განსხვავებული პიროვნება. და ყველასე უნდა ჩემი ძმა ბანკია. ანუ არ ესე უხეში თქვა. არ ჟარგონულად არ უთყდებოდა პირიქით. და მისი ძმა კაცები სულ ჩემთან ძმა კაცობდნენ, რომ აკახეჭდა, აკახეჭდა ბულავკებით რომ დადუდე, ჯაჭვებით ელასებოდა. რაღაც უნივერსიტეტში სწავლობდნენ სულ. რომელი წლები იყო ეს? 79-80-91 წელი რა. Ну 85-ში გვიან წავიდე ჯარში 24 წლის 23-ში. 85 წელში დავასრულე ეს ყველაფერი. დავასრულე ნუ იზოლები, თორე იმის მერეც კი მქონდა რაღაცები, მაგრამ აი მთელი ავტოსტოპებით მოგზაურობა ის უფულო ხეტიალი თვილი სამყარო. დედაჩემს უხარი რომ იდივარ მეთქი გელასთან რაჭაში, ისა კახეთში. გელა მოთხა დედამისს რომ კახასთან რაჭაში ერთი კვირა. სამი თვე წავედით, სულ ქონდა 30 მანეთი. ნატახტართან ფული ავაგდეთ, ესე 20 კაპიკიანი და თუ ესე დაჭდებოდა აფხაზები, თუ ესე ორჯონიკი და ორჯონიკიძე დაგვიჭდა. ხუთი დღე გზაში ვიყავით და იქ მერე მოსკოვიდან მე მარტო წავედი ლენინგრადში, იქიდან მოხვდი ვილნიუსში და ჯერ იმაში მოხვდი ლატვიაში, მერე ლიტვაში, ბელარუსიაშიც ვიყავი. აი ესე დაბოდილოდი და გინდა ხიყი შეხვდებოდა, გინდა პანკი დაუწერელი კანონი იყო ჩაკწერდე. ჩაწერას ეძახია რომ გაცხოვრები რამდენი ხანს გინდა. საინტერესო იყო, აი ჩემთვის იყო, აი პირდაპირ გეტყვი რომ ყველაზე საინტერესო პერიოდი იყო აი ეგ მონაკვეთი. აი ყველაზე აი შევნატრი როგორც ისე არის, ყველაზე კარგად ეგ მახსენდება რომ აი ეს ავტოსტოპები და ეგ მომენტები რა, რომ თავისუფლება ქონდა რა. მე აღარა. მე ადამიანში ყველაზე მეტად ვაფასებ თავისუფლებას, მაგრამ თავისუფლებას ვერავინ ვერ მოიპოვებს, ეგრე არც მე არ მომიპოვია, მაგრამ რაღაცა მონაკვეთებში ნახულობდი ხო. ხო, ძალიან საინტერესო, როდესაც მაგ პერიოდში ავტოსტოპებით გადაადგილდებოდი. თან ეს კულტურა, ნახეთ აი ამ კულტურის თვისება, რომ აი მაგალითად თუ იყო ბანკი და ღებულობდა უვადოდ საცხოვრებლად მის სივრცეში და კი, კი. საინტერესო. ბანკების იმდენად არისო, რამდენადაც ჰიპების იყო და მე ჰიპი არ ყოფილვა, იმიტომ რომ ჯერეს ერთი ხო გამოძვერი იმ ხიპებიდანაც გამოძვერი აი მასას გამოვეყავი და იმ ხიპებსაც გამოვეყავი იმიტომ რომ მაინც მე-6 კლასში ლედ ზეპლინის და ესეთ რაღაცებს უსმენდი იმიტომ რომ ხიპები იყო ტიპური რა ეს პანკები რო გამოჩნდნენ ხო აი ესენი მივატო იმიტომ რომ ერთხელაცა ვთქვი რომ რა არის იცით რომ ძალიან მომწონდა დაუშვათ ჯიმი პეიჯის აი ეს თავისი პარტიები ბლექმორის მაგრამ პანკები გამოვიდნენ 2-3 აკორდში ისეთი რამეები გააკეთეს აი სისხლი ამიდუღეს ხო ხდებით არა რაღაცნაირად ის თავხედური ცოტა დაკვრა, ცოტა მელოდიურიც იყო როკერულიდან აღებული. რაღაცა და აი ცოტა ანარქისტული მუსიკაც და რაღაც ჩემში ჩაჯდა რა. ასეთი თამამი ნაბიჯებს იმ პერიოდისთვის, იმ სისტემისთვის თამამი ნაბიჯების შემდეგ
რაღაცა მე ვფიქრობ, დაუბრუნდი ძალიან მშვიდ და სტაბილურ ცხოვრებას. რამ განაპირობა ეს? რამ განაპირობა და რა ვიცი, აი როგორ გითხრათ რა, აი ჯარი და რომ ჩამოვიდეს უ შემეცოლა ყველაფერი და შემეცოლა, ნუ დაოჯახება, მე ეს ბორომდე არ გასტანა ამ დაოჯახება. რაღაცნაირად ხარ ჩაულობრივი ქართველი, მოდი ესე ვიტყოდი კიდე. ჩაულობრივი ქართველი ბიძა გავხდი რა და ვეღარავინ არ ეცოდე. არ სვავდი იმ პერიოდში რა, ცოტა თუ მოუწრუპავდეთ ხოლმე ლუც როგორც ისენი თავხეტიალობით აკეთე. მე რა ჩაულობრივად აი როგორც აი სუფრაზე აღშენ რაღაც ისეთი ვიყავი რა, თითქოს ტრადიციულიც გავხდი. მაგრამ რაღაცა მომენტში მაინც მე რა ვერ შევეგუე რა ამ ცხოვრებას რა. არ შემიძლია. ვერ ვეგუები. ეს ჩემი დრევანდელი გოშინდელი გამოფენაც ხო იმის გამოხატულებაა რომ ის კერა რომ მე მხატვარი ვარ და კაი ცუდი ამას ხალხი განსაზღვრავს ხო რომ მაინც აკვიფეთქე რა იგივე პანგები წამოვიყვანი აი სათაურიც ეგარი იგივე ის მუსიკოსები წამოვიყვანი იმ პერიოდიდან გადმოვიყვანი აქეთ ის სურათი რო არის ვაგონზე პრავადნიცა თუ გამძილებელი ეგ არის ვივიან ვისტუდი ცნობილი ნუ პანკ მოდელი იყო მარკო მაკლარენის მეუღლე და ეგავირჩი სახეთ რომ აი მაინც იმ მომენტში ვიღაც რუსის ქალი იყო მახსოვდა რა იქ მატრებელს რო შევახდით ასაკოვანი მაგრამ იმ რუსის ქალის ნახატვას განემიტორა ახლა გართულება მაგრამ ყოფილიყო ეს მაინც პანკი იყო და ეს ყოფილიყო არჯობდა ერთადერთი რაც ჩემთვის არის მართლა გამაოგნებელი რამდენად სიფრთხილით ეკიდები ამ თემას და თუნდაც საკითხის დასმას რომ ხარ მხატვარი ამ რაღაცა კლიშეებს არიდებ მაინც თავს ეს წერტილს არ სვამ. ეგ საკმაოდ საინტერესო მომენტია, მაგრამ მიუხედავად ამისა ხატავდით და 20 წლიანი პაუზა გქონდათ აღებული. მაგრამ აი ამ დამოკიდებულების ბრალი ხო არისო? მე მაგალითად გოშინ გამოფენაზე ცხას გასმით თქვი მომეცა საშუალება მოკალაკებს შეეძო დელაზაუბრად დავიანთ ემოციებზე და მე ვთქვი რომ ну მაგალითად ერთ-ერთი ნამუშევარი რომელიც ჩემთან არის დაცული სახლში, ჩემს სახლში და ძალიან მიხარია რომ შეიძლება ნამუშევარი ჩემთან სახლშია დაცული. მე ვთქვი რომ კახაბერის ნამუშევრებმა მე ძალიან მიყვარდა ფერწერა, მიყვარდა რა თვალსაზრისით. ვიცნობდი სხვა. გამაოგნებლად პატარა ასაკიდან ვადევნებდი თვალს. სახლში მქონდა ლიტერატურა, დასურათებული წიგნები და სულ ამ პროცესში ვიყავ, მაგრამ მეც ძალიან დიდი პაუზა მქონდა ფერწერასთან კავშირი შევწყვეტე მთლიანად და მე ვიძახი რომ კახაბერმა დამაბრუნა ამ სამყაროში მეთქე აი მაგრამ აი ეს წვეტარით იყო გამპირობებული ცე აი ესეთი ხისტი წვეტა არ ვიცი იცით ალბათ რაღაცა მინუსები ყველა ადამიანს მე მქონდა რაღაცა თავისებური ისენი თვითკვაყოფილება აი ხო რა აი არ გავიტანე რაღაცა, იმიტომ რომ ჩემ გვერდზე დგომა ყველამ გაიტანა, ყველამ ყველაფერი გააკეთა, თუნდაც ხატრობაში იქნება, მუსიკაში იქნება, რაღაცა იქნება. რა მოხდა იცი ერთხელ? ძალიან საინტერესო რაღაცა მოხდა. დედაჩემი და დედაჩემი მიდიოდნენ დუბნაში. დე. დედაჩემის მეუღლე არის ძალიან ცნობილი ფიზიკოსია, პროფესორი, აკადემიკოსი მიშა ჩავლეიშვილი. ხო და სტუდენტობის მერე დუბნაში მუშაობს რა ატომური ისა დაკეტილი ქალაქია და კაპიცა იყო მაგათი ისა გენერალური აი ვიც იყო მაგათი და გამოუცხეს ნამცხარი ესეთი და რაზე უნდა დაედოთ და მაშინ იყიდებოდა ეს სამხატრო კარდონები იყო ტილო იყო დაპრესილი იმაზე მქონდა დახატული ალის კუპერი ლურჯ ფერებში და უკან გიტარის რაღაცნაირად და მიუაგდეთ ეს ნახეს გადმოატრიალეს და ამაზე ნამცხარი და წაიღეს ჩამოვიდა სპეციალურად დამირეგეს ეს ნამცხარი რომ იმას აკნეს დაჭრის რაღაცა ეს მიაყუდეს და ამას ქონდა გადაფარებული ის გამჭირვალე ქაღალდები ადრე ნამცხრეს ახლა ეს მიშას მოუხსნია იქ ვაკაცები მოუვიდნენ გიქაური რუსები რა თქმა უნდა ის კაპიცაშვილიც მოვიდა და ერთმა შეამჩნია ეს აუ ეს ვისიაო და ეს აუ ამანაც ხოცია ეს ჩემი ის არისო მეუღლის ის არისო დიშვილისო და ბაჩუკე და გაატა იმასთან მივიდა ცნობილი ფიზიკოსი იყო რომელსაც ყავდა უნგრელი მეუღლე. ცნობილი კოლექციონერი. ეს ნახატი რო უნახია, ფასი მითხარითო და ამან ეს არ იყიდებაო ამ რუსმა რა ვისაც აჩუქეს. არა მითხარი ფასიო და ვიხდიო რა და არ მიცეს. ეს რომ მომიყვეს, აი ამეთი დაუკმაყოფილეთ. ადეკი რა ხატი გააგზე. ეს რამდენი ხნის ამბავს ყავდა? მაშინ ვიყავი 19-20 წელს ალბათ. მე მიმაჩნია რომ ხატვარში ეგოიზმი თუ არადეს ხო ის ხატვარი ვერ გამო ანუ მე ჩემ აი უდიდი კიდევ
ბევრჯერ ვახსენებ ამ პიროვნებას, ეს ჯიფსონ ხუნდაძეს ერთხელ მითხრა: შვილო, შენ თუ საზოგადოებაზე თელ მასებზე იფიქრებ და იმას დახატავ, ხო, შენ გამხატვარი არ გამოვალ. შენ უნდა ხატო შენ შინაგანად რაც გაგაჩნიაო, რაც გულიდან ამოგივავ, ეს ყველაფერი უნდა ხატო. ვინც მიიღებს, ის არის შენი შემფასებელი, ვინც არ მიიღებს, გაივლისო. ეს სერია ნამუშევრების, რომელიც გუშინ გამოიტანე. და მიუხედავად იმისა, რომ პორტრეტების მიღმა რამდენიმე ნამუშევარი იყო, მაინც იყო კავშირში ამ ძირითადად ისინი ამ წამყვანები. ხო, წამყვანი იყო მაინც პორტრეტები და თუნდაც ის რაც პორტრეტული არ იყო, მაინც იყო კავშირში ამ ნამუშევრებთან, ამ სერიასთან. პლუს ამას ალბათ არიან ადამიანები, რომლებსაც სურთ შენ ნამუშევრები შეძენა. ეს აი ამ ქაოსში, რომელიც ასე ვთქვათ, იწება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ქაოსი ეს არის სასურველი ქაოსი შემოქმედი ადამიანისთვის ნამდვილად. რამის გეგმავ ახლა? თუ ჯერჯერობით აი მიყვები რაღაცებს ინერციით და ჯერჯერობით. რა, მოდი ესე რამეს გეტყვი, რომ ისევ შენ დაგადანაშაულებ ბჭყალებში, რა თქმა უნდა, რომ არ მაცადე დამთავრება თემების და წამოვედი ბათუმში, რაც გამაჩნდა იმედი. თუმცა არ დაედია ბევრი ნამუშევარი და ვაქცეც გავაყოფილი ვარ. აი ის, რასაც იძახი ზვიადრო, მეორე თემა რაც იყო, აი ეს მატარებლები, ვაგონები და ეს წარსულის თემატიკები, ხო, ისტორიების გადმოტანა, არა პორტრეტების, ხო, ის იმის გაგრძელებას ვაპირებდი. მაგრამ რახან ის, ნუ 10-11 ნახატი არც არის მეტი, ხო, შეიძლება ნაკლებიც არის. რახან იმის აკეთ ესენი ბევრი მქონდა, ხო, და ვიფიქრე, მოდი შეივსება რა ეს გამოფენას რაღაცნაირად, იმიტომ რომ მაინც უკავშირდება, იმიტომ რომ ის ჩემი ახალგაზრდობა ამათან იყო დაკავშირებული, რა, ამ მუსიკასთან და ამ ყველაფერთან და რაღაცა და ხო, მომავლისთვის ვაპირებ პორტრეტებს ცოტა ხანი დავანებო თავი თუ რაღაცა ისა და გავაგრძელო ის თემატიკა, რაც არის აი ჩემთვის ყველაზე საინტერესო. ძალიან ბევრი მაქაკა რა, აი ის მახსენდება ჩემი მეგობრები, ვინც ჩემ გვერდზე იდგნენ და დადიოდნენ, ისინი მახსენებენ რაღაცა და მინდა რომ ესენი წამოვიღო. იცით როგორ რაღაც აი კინოს იმეებს აი თქვენ უფრო გეცოდინებთ, აი ფირი რომ მიდის 35-36 კადრი და ესე რომ ავთარიერებდი ხოლმე და უი ეს რა კაია და ამას რომ ამოვაგდებ ჩემი ცხოვრებიდან, აი ეს გადამაკტილოზე ხოლმე. ოღონდ ეხა მხატვრულად რა. ჩემი ნამუშევრები ფართო მასებისთვის არ არის. არაჩვეულებრივი სათაური ჰქონდა თვითონ გამოფენას. კი, მაგრამ პორტრეტები არის შესანიშნავი და არაჩვეულებრივი. აი რა მინდა იცი, აი ეს აღნიშნო აუცილებლად, რომ აი ეს განლაგება, ექსპოზიცია სურათებისა რა, ამაზე ყველაზე მეტად მაგაზე ნერვიულობ. დიახ. თითი არ მიმაკარეს, ისე გააკეთეს. აი მუზეუმის თანამშრომლებმა, დაწყებული დირექტორი და დამთავრებული ევანი, ისენ ძალიან, აი განათებაც ისეთი გაუკეთეს, რომ მე ნახატები 1-2 წელია სახში მიკიდია. კედლის ფერი არ არსებობს რა, ნახატები ფარავს. მაგრამ ეხლა დავინახე ჩემი ნახატები თავიდან რა, ისეთი განათები და ჩემი დედაშვილები ისინი თბილისიდან ჩამოვიდნენ, რომ შეხედეს რა სხვანაირი ყოფილი, თურმე რა ნახატებია და იმ სიგნალებში რომ კიდევ იმ განათებაში შესაძლებელია, ალბათ ვიზუალურადაც რომ ადამიანმა დაინახოს. თუმცა მაინც კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის რაღაც გარკვეული იმის. აი ახლა მე რასაც გავაგრძელებ, ხო? დიახ. ეს ალბათ უფრო ესე პორტრეტები შეიძლება გადავწიო გვერდზე აიხნით და აი ეს თემა ძველი პანკების ქაოსი, ანარქისტული და ეს საბჭოთა პერიოდის გადმოვიტანო აქეთ და ხალხს ვანახო, რომ იმ პერიოდში არ გვეძინა. არისო ყველა მიძინებული. ძალიან ცოტანე ვიყავით, მაგრამ პირადად ჩემთვის საკმარისი იყო. შენ თვითონ როგორი განცდა გაგანცდა, რომ აი მიხვედი იქ სადაც უნდა მისულიყავი? აი აბსოლუტური კომფორტი, სრული ინტერაქცია შენს ყოველდღიურობასთან და შენს პროცესთან, იმიტომ რომ საკუთარ თავთან ინტერაქცია, საკუთარი საქმის სიყვარული არის ჩემი აზრით ყველაზე დეფიციტური მოვლენა. ყველაზე დეფიციტური ამბავი. იცი რა არის? ზვიად, ანიმაციის გარდა კიდე რაღაცა პროექტებს ვაკეთებდი, შეკვეთებიც ჰქონდა ძალიან ბევრი, კომიქსები, ყველაფერი რა. ამის გამო ვიყიდე ჯირფასი, ну აი ეს ანშეტი ზევიდა რო ხატა ყველაფერი. აი ეს მიყრილი მაქვს ყველაფერი. ფუნჩ რომ მოვიდა ხელი, საღებავი დავასდა. 88-9 წელში ნაყიდი, 8 წელში ლენინგრადში. რამო ბევრი საღებავი გადარჩენილი მაქვს. ისინი რო დავასხი, ხო?
ისწუნი რომ მეც ამ მივხვდი რომ ეს ვერ გავეცები რა და ნუ ეხა რა სტილოზე რასაც გადავიტან ჯერ აი იმდენი რაღაცა მინდა რომ მოასწრო მოასწრო რა იმდენი ისენი მაკიდები რომ კომპიუტერისგან აღარ წკი ვიხიდე ძალიან ხშირად ახსენებ პედაგოგს აი ეგ ყოველ შემთხვევისათვის ხატ სურათი აი საუბრის დროს როდესაც აი ეს როგორი მომენტია იცით მაგალითად ინტერვიუ მომისმენია თქვენი ან პირად საუბარში ან ჩვეულებრივად რაღაც აი უცებ ამოვარდება ეს ხატ სურათი პედაგოგის და რა მეინტერესებს იცი მე თან ფიქრობ რომ აი ძალიან ხშირად აი ესეთი კარგი გაგებით ზემოქმედება რა ეფექტს იძლევა ხო შეიძლება ზრდის პასუხისმგებლობას და პასუხისმგებლობის განცდა ძალიან მაგარია, მაგრამ ხანდახან ზრდის იმდენად, რომ შეიძლება საქმეს არ შეეხო ამ სიფრთხილის გამო. და რას ფიქრობ? რას გაძლევ შენ ეს აი ესეთი ტოტალური აღიარება პედაგოგის, რომელსაც მე ვიცი რომ მეთაყვანები შენ. არა, ეხლა მეთაყვანები რა მხრივ, იმიტომ რომ მე ჯარიდან რო ჩამოვედი ბებია ჩემის ბიძაშვილის შვილი თუ არ ვწდები კი არ ვიცი ზუსტად მაგრამ არის ძალიან მაგარი ხატვარი ორი არიან და რამ ეს რა თქვი ავთო გიგნაძე სხვათა შორის მისი სიძე არის ურგანტი ცნობილი წამყვანი როა დიახ ხო და იმან წამიყვანა თავისთან და მუხინას ინსტიტუტში უნდა ჩააბარო ში მაგრამ იქ მე მივხვდი რომ ეს ვერ იმას ვიზავდი რა აი როგორ გითხრა ვერ მოვაბავდი თავს რაღაცნაირად ისე სუ სხვა სტილი იყო ქართულს გადახვევი კი მითხრეს რომ და თან ქართული მასწავლებელთან მიმიყვანა ზუსტად არ მახსოვს აი გუში გოგი მახსენდა მე გამახსენდა გვარი დამავიწყდა ანუ აი ამას დაგიხატავდნენ 15 წლის ბავშვები ფანქრით საშლელი არ შეიძლება დახმარება ხელს მოკიდები რა და ეგ მე არ შემეძლო ხო მაგზინერების არ ქონა მე საშრელი პური ყველაფერი ვხატავ რა რაც ხელში მომყვება და ნუ ეს არ არის ფერწერა და ეს არ არის და მივხვდი რომ ამას მე ვერ გავკაჩავდი რა აი ეს სიტყვით გეუბნები რომ ეს ჩემი არისო ვერ შევწდებოდი რა ანუ ის კი არა რომ არ მინდა არც მქონდა ამის თავი რომ ესე გამეკეთები და ნერვები არ ქონდა წამოდი ახლა ისევ და რეპინის მასში აკადემიაში კაც და წამოვიდი უკან თვილის ხანახან ნანობ ხოლმე რომ რატო არ დაარჩი დედის როლი არის ძალიან დიდი შენს ხოლმე არის რა მხარი ისა ხო რა არის მასაკნა რა ქვია წინააღმდეგობა არ გამიწია პირი ხო მაგრამ წინააღმდეგობა არ გაგიწია ის მის კულტურაზე უსწობდა ხაზს ხო რა თქმა უნდა კი მიგებდა ყველაფერს ერთხმით რა ძალიან მიყვარხარო მაგრამ ისე ეგოისტურად არ მიყვარხარო ჩემ გვერდზე იყო გინდა საზოგადოებრივი გაქცევა გაიქეცი თუ გინდა რა ქვია დადიო ხო ისე კი არ მიყარხარო აი ხა მოხუტებული და რაღაცა ეგოისტურად არავარო რა შენ. აუ ძალიან რთული წარმოსადგენია ჩემთვის გავიცანე გუშინ ქალიშვილი თქვენი. ხო, მერიკო. დიახ. და რთული წარმოსადგენია რომ აი ამ გარკვეულ ტიპის ტრადიციულ ჩარჩოებში ახსენეთ კიდეც რომ ჯარის მერე რაღაც ოჯახი შექმენით და ასე ვთქვათ ორი ოჯახი ორი ოჯახი და აი ეს დამოკიდებულება შვილებთან მაინც რაღაც გარკვეული სტანდარტი არის ხო ურთიერთობის მერიკო არის იცით რატოა მერიკოსთან ჯერ ერთი იმიტომ რომ მაინც ხო კაცია და გოგოსთან უფრო ურთიერთობა უფრო უყარდება მამას ხოლმე ესე ამბობენ არ ვიცი მე არ ყავ შვილი მაგრამ დარწმუნებული ვარ გაცლებით მარტივად მეორე ჩემ პირველი შვილი ნიკო ერისთავი არის ან უნიკალური პიროვნება, აი ძალიან განსხვავებულია, ისიც აი ძალიან ამგავს მე. ხარობს ამერიკაში. ამერიკაში ხარობს დიდი ხანია და ძალიან კარგად არის და ნორმალურად არის და სხვათა შორის 22 აპრილს ქონდა დაბადების დღე. ხო და ისიც აღფრთოვანებულია, ღარელოდა რომ გამოფენებს დავიწყებ, იმანაც იცოდა რომ აი ესე რა, იცის რა ჩემი წარსული. ხო და აი ეს რახან შორს არის, ხო, ისეთ კომუნიკაციები არ ამაქვს ჩემ უბროშვილთან და ეს აი ძმაკაცი ვითარი, ყველაფერს ვამბობ. აი ყველაფერზე ვსაუბრობ. აი ნების ჩხუბობთ ის, ვეკითხები ეს ხო, ეს ჩავიცვა? არა, ეს არ გინდა, ის ჩაიცვა, ეს ჩაიცვა. ან ეს დავხატა, ნახატებში მეუნება, ესე ხო არ ჯობია და კი. რაღაცა. არის ადამიანი ისეთი, რომელსაც აი
ვენდობი რა, რაღაცას მეტყვის, აჰა, ну кай. Да маги ситуация чемთვის ძალიან დიდი ისაკ რა, წონა აქ. Вот თავის თავად ისეთი ისა და თვითონაც ხატვარი არის და ეხა აი საინტერესო რაღაცა მოხდა, რომ უნივერსიტეტში ჩააბარა, თავის გავი და რაღაც არც დავხმარები ვარ უთხარით მშობლებმა, რომ მოდი ცადე რა, ну გეშილია, მოხდები, მოხდები, მოხდა. Ну да 1-2 წელი სწავლა და აღარ მინდა. Аба рагина метки და დაიწყო ხატვა. Да მე აი არ მივაქცია ყურადღება, იმიტომ რომ აი ხეცი იციან ხოლმე საბჭოთა პერიოდში ყველა მხატვრის შვილი ისა, ყველა მხატვარს შვილი მხატვარი გამოსდიოდა, მუსიკოს, მუსიკოს და ეგრე და ეგ არ მინდოდა, ხა თუ ნიჭი არ აქვს, რატომ მინდა, რომ ამან ეხლა დაიწყოს ჯღაბნა. Ро შევხედე მე თქო არ მომეჩვენა და რო ეთა მე ეს შენ დახატე თუ რამე არა ეს ჩემი თარი ხო ჯერ არა და რამოდენიმე ესე უყურე უყურე და აკადემიაში მინდაო და თვენ ნახევარი მოიწონა ძალიან მაღალი ქულებით მოიწონა ეხლაც 1-2 ნატურმორტი მოიტანა და ჩემო მეგობრო ჯარჯი ხუნდაძემ თქვა რომ აი ამ ასაკში ჩვენ ესე ვერ ხატავ ახავ და აბსოლუტურად მამაჩემი რა დროს წავიდა ამ ცხოვრებიდან ჯიბსონ ხუნდაძეზე ალაპარაკი რომ აი რომენახებინა ხო აი ვეთქვა რომ აი ბატონო ჯიბსო აი ჩემი შვილი ეს იტყოდა და შეიძლება სილა გაეცნა შეიძლება თუ აქამდე სადა ყავდა რეალის ნიჭი რატო დამარხეთ და ეგ ხა რა იყო ლაპარაკი რომ სულ უყარდა ამის თქვა ჩემ პედაგოგს რომ 16-17 წელს იყო ძალიან მაგარი სურათი აქ ამხელა აი ვან გოგის დონეზე აქ დახატული და მიიყვანეს გუდიაშო რო აი ნახედა დახატავ და ეს გუდიაშვილი წამოწოლილი ყოფილა ტახტზე ეს და უყურა ამ ნახაც დამიდეთო და უყურა უყურა და შვილო ჯიბსონო საქართველოსიო ნიჭი ფეტვივით ყრია თუ ნიჭს გადაარჩენო მაშინ ხარ უი ტალანტი და გენიუსი აი და იმის მერე ფუნჯი არ გაუდია ხელიდან მე ეს ამას რა მომახერ მე ამას ვიყავი გასაინტერესო რამე ვთქვამს ეს ძალიან მაგარი და ანუ ამას ეგონა რომ მე მეგონა რომ ახლა გაგიჟდება არაფერი ნიჭი ყრიაო ფეტვივით აი ყოველი მეორე ნიჭიერია მაგრამ ის ნიჭი უნდა გადაარჩინო რა იმდენი უნდა იშრომო იმუშაო რაღაცა რომ აი ეს გადაარჩინო და გამოხვალო რა და მართლაც მიაღწია რა ამ კაცმა ყველაფერს მიაღწია რა ისე წავიდა მცხოვრები და რა ვიცი აი ყველაფერი თვითო სურათი აი შედევრია მაგის და მაქსახელოსნოში გავიზარდე მეც და რაღაცა გამომყვა ხა მაინც გამომყვა რა თქო აი ჩემ ნახატებს ფერწერები რო არის ხო აი მაინც აი მოპარული კი არ არის მაგრამ აი ეს გავლენა მაქვს რა ეს არც მინდა რომ მოვიშორო ეს გავლენა სხვათა შორის რა რას ფიქრობ ხა როდესაც ფიქრობ მომავალს აი ვერაფერს ვერ ფიქრობ ეხლა ფიქრობ მე აი უახლოეს მომავალში რომ სადღაც ოქტომბერში დავგეგმო გამოფენა თბილისში დიახ მე და მე რაღაც ეკნებ მაგის გაქვთ ალბათ უნარი რომ ამ ყველაფერს გარდა იმისა რომ პროცესში ხარ და ხატავთ და აკეთებთ გარდან უყუროთ გარდან ადევნოთ თვალი უშუალოდ ეგ ძალიან ეხმარება ადამიანს და ძალიან მაგარი თვისებაა ზვიად მოდი ცოტა გადავხო ეხლა შეიძლება რაღაც რაღაცები მეშლება რატო იცი რომ ეხლა წარმოიდგენი ხო ამ ასაკში პირველად აკეთებ გამოფენას ის კერო რომ წვალობდი მთელი ცხოვრება და ვერ მივაღწევდი ეხლა დავაკეთე უცებ მო კიდე ფუნსხელი და გამოფენა გაგიდა. ჯერ კიდე ვერ ჩამოსულა იმ ღრუბლებიდან რა და ამიტომ შეიძლება ისე ვერ ჩამოყალიბ და შენთან საუბარში და თან ამ ქალაქში. აი წარმოიდგინე ჩემი ყველა ნახატი მაინც გავლენა მოახდინა დასავლურმა ხო? გინდა პანკები, ჰიპები, მუსიკა, ყველაფერი და სიმბოლურია რომ ის გამოფენა დასავლურ ევროპულ ქალაქში მოხდა. აი ბათუმში, კენატუმში, კი ბატონო. მე მაინც ვფიქრობ რომ ყველაფერი არის ენერგია. და მე ვფიქრობ რომ აი ხა შენ ცხოვრებაში სხვა ენერგია აბსოლუტურად და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს ყოველი დღე უფრო და უფრო ცოცხალი იქნება და ცოცხალი პროცესი იქნება შენთვის ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი და მე ჩვენს მეგობრებთან ერთად და ჩემს კოლეგებთან ერთად ველოდები ძალიან ბევრ სიახლეებს შეგა. მოდი ესე ჩესნათა თქვა მე არ ვიტყვი რომ მაგარი მხატვარი ვარ ან ცუდი ვარ ან კარგი ვარ მაგრამ ეს რაც მე შევქმენი ხო აი ეს ცოტა ნახატი ხო ყველაფრისგან განსხვავებული უღელა მეგარე აღნიშნა რომ ყველაფრისგან განსხვავებულია არ გაკეთებულა რაღაცა ისტორიები და რაღაც პანკების გადმოტანა და მე ამას არ უღალატებ მე არ აი არ მაინტერესებს კი რა შეიძლება თქვა რომ მოდი ის არა მე მინდა ის ამასაკში ამ მომიფეთქდა და ახლა რა ვქნა ხე ვერ დავიწყებ სხვა რაღაცების ხატვას რა ხო ჯერჯერობით ნახო და მე რა
ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩემს დომად იყო კახა ერისთავი. კახა ბერერისთავი. კახა, მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე დავიშვით. ნახვამდის.